საქართველო ვერ იარსებებს აფხაზეთის გარეშე და აფხაზეთი საქართველოს გარეშე. წინააღმდეგ შემთხვევაში აფხაზეთი იქნება, მაგრამ აღარ იცხოვრებენ აფხაზები. ეს სიტყვები საქართველოს კათალიკოს-პატრიარქმა დღეს მუსლიმანი, ქართველი და აფხაზი ბავშვების ნათლობისას წარმოთქვა. ილია მეორე ქართველთა და აფხაზთა შერიგების ინიციატივით გამოდის და თვლის, რომ ორივე მხარემ ერთმანეთს პატიება უნდა სთხოვას. საქართველოს კათალიკოს-პატრიარქმა საკუთარ ინიციატივაზე ქართველი და აფხაზი ბავშვების ნათლობისას ისაუბრა. მე ისე წარმომიდგენია, რომ ჩვენ ქართველები და აფხაზები მივადგებით ენგურს და ერთმანეთს ვთხოვთ პატიებას და აი აქ მოხდება ჩვენი შეერთება. აფხაზეთის ლეგიტიმურ მთავრობაში ფიქრობენ, რომ პატრიარქის ინიციატივის აუცილებლობას თავად აფხაზებიც უნდა აცნობიერებდნენ. სხვაგვარად შერიგება ვერ შედგება. პატრიარქის მის მემგონი თანდათან თვითონ აფხაზურ მხარესაც, ამიტომ რომ ისინი ძალიან კარგად ხვდებიან თუ რა მოვლენს ეთნოს. ოფში 30 წელი და აფხაზეთი როგორც ნომინალური ტერიტორია დარჩება აფხაზების გარეშე. მართლა ინგურის ხიზე უნდა დაიწყოს ეს ჩვენი შერიგება და უკან დაბრუნება, ესეც საწინდარია ჩვენი მომავალი ურთიერთობებისა. საერთაშორისო საკითხებში ექსპერტ გია ვოლსკის განცხადებით, პატრიარქის ინიციატივა მნიშვნელოვანია, თუმცა აფხაზებთან შერიგება საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების პირობებში შეუძლებელი. საქართველოს ხელისუფლების პირობებში მრავალ მიზეზთა გამო ამის პერსპექტივა არ არსებობს, მაგრამ სამომავლოდ თუკი პატრიარქის სიტყვებს მოვაქცევთ აბსოლუტურად პრაგმატული პოლიტიკის ფორმატში, ნათლად იკვეთება სტრატეგია, რომელიც საერთაშორისო თანამეგობრობას გააჩნია. კონფლიქტებისა და მოლაპარაკებების საერთაშორისო კვლევის ცენტრის დირექტორი გოგი ხუციშვილი ინიციატივას დროულად მიიჩნევს, თუმცა ჯერჯერობით მისი განხორციელების პერსპექტივას ვერ ხედავს. არის გაუცხოვება ჩვენ შორის, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ, ესე იგი, ზოგიერთი ჯგუფების რაღაცა ვთქვათ დაახლოებისკენ მუშაობით არის რაღაცნაირად გაზავებული. შესანიშნავი წამოწყებაა, რომ ქართველთა და აფხაზთა შერიგება მოხდეს ენგურის ხიდზე, იმიტომ რომ ეს იყო ამდენი წლის განმავლობაში, ათწლეულების განმავლობაში გამყოფი ხიდი და ეხლა უნდა გახდეს შემაერთებელი ხიდი. რით უპასუხებს ენგურის ხიდზე შერიგებასთან დაკავშირებით საქართველოს პატრიარქის ინიციატივა, სოხუმის დე ფაქტო ხელისუფლება ამის შესახებ რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი.